Telefonze saabonento gadasakhadi 5-დან 8 ლარი გახთა. რას ფიქრობთ ამაზე? ყველა მაგრის დედა შევჭი ტრაქში. აუზლაბური ბესო ბესტა სოფიო ჩემპიონი დაზურის პოლგონი. მაგრის დედას მოვთქვან ჩვენ. ამერას როიღე გადაცვალე გამორთეტო. ბეჭო გესმის ასგეუნები დაგამდრო თავზე მაკამერას. მე კამერას მომისწინე გადაცვალე გამოხალხა სერვისი. აგრესიული ყორა მე არ მომიწია უფლო. Если ты к своим воротам подойдешь и так пальчиком тронешь, я тебе за решетку посажу, а нет, на самолет и нахуй в Россию. ხუთი ნომერზე მივეცეთ. ვინ არის ეს ხუთი ნომერი? არ ვიცი ამ დროს. აბა რატო მივეცეთ ხუთ ნომერს? იქ სხვა ნომრებიც იყო. არა, ხუთი ნომერს მივეცეთ, რომ კარგად იყოს რა ყველაფერი. და ეს ხრიანზე ხო შეიძლება კარგად ყოფილიყო. არ ვიცი, შეიძლება 17-ზე მივაწერე. ამ ლექსებს ფინალში რაც გავიდა ფრენისხანი ჯერ მე შენდა და მოწყან მე შენ ჩამომყვანი კიტოვანმა შენგულიჩი თბილის მისა შენი ფერი მოსკოვიდან მოგათრია მას მოუტან ყველაფერი ჟვანია მეძებარია გააჩანა გაკურდღლები სააკაშვილი კლერი მოუტყან ეს მუტელი ჯაბაჯიბის ქურდიარი ვერ გავიგე მისიენა რაც აფხაზეთ რამე ხოლა ყველა ტრაქში შეიტენა ურცადგერებ ხალხსაწყობ რაღაც იწვი ამაზეო კარგი კეთილ მოწყული ხარ შენდან ოთანასაზეო არაფერი არ გამოძის გუნებაში ვიცინიო შენი ხელშეკრულებებით ტრაქსიდანაც ელცინიო გუში კომუნისტი იყო დღეს გამოხვალ დემოკრატი ამით ხალხს მოატყებს შენ მოგიტყან დედის ტრაკი პარლამენტში მოძებიყოს ნავარდიშები ციხშია ლაპარაკსაც არ გასწია ყველა შევეცი პირშია ეგ შენი გეგმა ნაკები წილა უბრალო ფანდია ჯაბადა თენგიზ მოუტყან ხედრონა გვარდია ეს ელექსები ღიადამაკ არ გეგონოს მალულიო საქართველოს დამგრევითი შენ მოგიტყან ნალულიო დღეს პარლამენტის ღერი ყველა გამოდის კარშია ვინ შევარდა და სხმავისაც იმას შევეცი ტრაქშია ხერა ისიც ისე თქვენებურად აი თან ვიღებთ ვიზით რა ვინ შე ხე მე არა ამას ეს ვინა ეტა მოწყნული შენსა და ესაც ორივე მე მარტო შენ ორი აი ვინც მოდიან ესენი სუყი იქიდან მომავალი აქედან მომავალი რები არის ეტა მოწყნული აბა როგორ მე და შენსა და სუყი სერიოზულად მარა და რატო კაცო რატო მოდო აბა საიდან ჩამოფრინდი თქვენ ეტა მოწყნული საიდან ჩამოფრინდი წარმო მომიყვანეთ ეტა ჩენის ტრაკი პრიკოლაბებო ხართ რა მაინც რა პრიკოლა ხართ საიდან გამოფრინდი Это шагист трагика. Перо могиყვანა, что это было? Перо, мара, иман могиყვანა. Перос? О, перос, дедац моткан дай. Кай, это. Нарат. Нарат я хаве. Торо. Ну, я шмако. Торо могиყვნება дедис. Ай, дай. Როგორ გეხარია? ვერაღა გეხარია, დედა მოწყვი. ხა, ვიგეთ ხა, სირენა გააუპატიოს, მაგრამ რა გვარია დედას გეფიცე, მართლა არ ვიცი. მაგრამ მე არ ამჯერებს. როგორ შეიძლება 78 წელს ხალი გააუპატიურო? როცა ამდენი ხალები გასაუპატიურებლები არიან. დაიწყებს არ ვიცით უკვე სად მიდის ეს ზღარი. Ну გოგოებს რა უნდა? ხო, ხო, უკვე ითქვა ეს სიტყვები. ხა ნაშაჭკები და ეხლა ნაშაჭკები სკოლა სანაშო არ არის. ეს არის განათლება, სადაც ბავშვი იზრდება და სწავლობს კულტურას. Thank you.
დაიწყე დასაწყისი დაიწყე ხომ და და რა პრიკოლი გაიჩიტება ახლა ყური შეიძლება უნდა და კვასტი გაიგი რო ეძლავები ესენი ვერ გადავლენ არა მას სამი ვერდრო ეგრეს არა ეულა შევეხებით ბატონო ერთმანეთ შევეხებით ყველ პრობლემა არა არა ეს გეტყვით რა მოიც არავის ვინმე წინწავა უკან ჩამორჩი მაგის პრობლემა არ არის არა მაგას არ გეუნდება შეიძლება მე თუკზე დავეცე ამ თოკმანი შეუშალოს კიდე მეორე სკელი ა მაგას შეკეთებ რა ნერვული რა ტოკები არ ამოგა. ეიქ წერე, ადი გაეჭა რა ბოლოში. ბოლოში ყველა გულია კრიტიკული. ბოლო გაფაძროვე. ახლა მომისვი. ახლა მეიტანე. გოგები. არა, ძრება სიცილი. მაგრამ ეგრე დაიგიგეთ ისინი. მართა გეუნდი. დაიგიგეთ. ვერო გეთმაში დაიწყები. ერთი, სამზე ვიწყე. ორი. გაჭიმე ცოტა. ხელი არ გაუშვა, ხელი არ გაუშვა. Let's go.